ხალხო რომ მოვედი, ქალბატონ ევას ეძინა, ხო და დამხვდა გამოძინებული, ეხა ადგა. ეხლა არის 12:42 და ეხლა მე უნდა შევკვეთო ისა შაურმა, ხო დედა? შამუნა. ფრიც. აი. მოდი აბა ჯერ ევასთვის. ეხა შენ გინდა ბურგერი, ხო? ახა, აი ეს. Really? მოიცა, ისა მენიუ ხო არა აქვს? მენიუები ხო არა აქვს? აი, ფრი. დიდი თუ საშუალო? საშუალო, ვაიმე, შიში მოგივლე. აი ეს. დიდი არ მინდა. ოკეი, საშუალო. ხორის ხორცი. ხორის ხორცით აქვთ მარტო ხახვის გარეშე ავიღოთ, ჰალაპენიოს გარეშე ავიღოთ. დავამატეთ. ევასი დავამატეთ. ეხლა დავამატოთ დედასი. შამუნა პატარა დედასი. მინდა წიზაკის გარეშე. დანარჩენი ყველაფერი იყოს. ეს მე. აჰა, ეხლა დანარჩენებს. სტანდარტი. აი ეს. ხო, ანდრის უნდა. ანდრუს წიწაკის გარეშე გინდა? წიწაკის გარეშე გინდა? კი. ოკეი. წიწაკის გარეშე ანდრია. ოკეი. და ეხლა დავამატოთ კიდე. სამი ცალი გვინდა კიდე. ყველა. აჰა. და გვინდა კიდე ფრი. დანარჩენებისთვის კიდე შევკვეთავ ორ ფრის. აბა შევხედოთ ეხლა. შაურმა საშუალო, სამი ცალი ყველაფრით. მოიცა, საშუალო, არა, არა, შემეშალა. მოიცა, მოიცა. კოკო მინდა დედა. ანდრი კოკო მინდა. What? ეს არა. კოკო? საჩრე კოკო. ა, ოკეი. ესე. სტანდარტი. აჰა. ყველაფრით. აბა ეხლა ვნახოთ. ეს შაურმა პატარა ჩემი, ფრი, სამი ცალი ავიღე, ერთი ევას და ორი დანარჩენები გავიყო და შაურმა ტოსტიანი ბურგერი შაურმა, აი ეს ევას. ესეთი ხო? აი ფესი. I want a Pepsi. პეფსი, ხო, პეფსის ახლა ვიყიდით. იქ ჩავხეტე. რა იქ. და ეხლა ამას რო შევკვეთავთ, წავალთ ის უნდათ. რა ქვია, ფახლავები და. შეკვეთილ. ბონიჩკა. ასევე ხალხო ისიც მითხრა, დენდროლოგიურში შესვლა რა ღირს. 15-25 წუთში მოვა. ოკეი, აქ ვაკეთებ თქვენთვის დილის სასწაულებრივ ზღვის ვიდეოს. აქ შეკვეთა მაქვს, რომელიც უნდა მოვიჯეს და ეხლა წავალ იმაზე, საცხობში.. აუ, რა ფერი მაქვს უკვე. ჩავისვენ ქვემოთ და დავიდეთ. გამოვედით, ანდრეამ პეფსი უნდა იყიდოს და ბუემენი. მე კიდე ფახლავები უნდა ვიყიდო იმაში საცხობში. ეს არის საჩემო. ესეთი ვარ, შენ მიყვარს. აუ, რა კაია! აი აქ ვიყავი ხალხო. ფეხებს ვაკეთებ. ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ ჯერ არაფერს ვერ ვაკეთებ მკლავების სავარჯიშოებს. აი ვკვტები პირდაპირ. ძალიან რთულია ჩემთვის. მოდის ჩვენი ვოლტი. ეხლა დავინახე, აი იქ ესე მოუხვევს და მოვა. ეს ხო არ არის? არა. ეს ის. ეს გლოვოა. ეს გლოვოა, მე ვოლტით შევუკვეთ. მე მგონი ეს არ არის. ა ჩვენ არა მოვიდა? შეკვეთა მოიტანა გლოვომ, შევუკვეთე ვოლტს. თან მოიტანა იმითი, ველოსიპედით, მოიტა. მოიტა და ყარი. ეხა არ მოიტეხო რამე ბონი. ბონი კიდე მოიტეხა კაცს ეხლა. ველოსიპედით მოგვარდა კაცი. ველოსიპედით მოვიდა. ევიტუნი, ნახე ფრი. ყველა მინდა. ხო, აქ ორი კიდე ჩვენთვის არის, ეს ყველასია. ეგ შენია. ოკეი. ნო, Thank you. და? სუფა, ე, არ არის კუჭი. არ არის კუჭი. სუფა მომინდა. კი, სუფა. ეს არის ევას, ვა, რა მხელაა? ო, იმას ეს არის სულ მაინტერესებდა. ნახე. შაურმა ბურგერი. სულ მაინტერესებდა როგორი ამას ევას იყო. იტანს კაცო? ამ მხელას. შენ ნუ გაამზადე პირი. ბავშვს პაძიერშკა გჭირდება. ვა, აი მე შეხედე. ეს ევასია. ეს კუდი მომიგა და გადი. აი შევ. ევა, შენი მტვრია. და ბურგერიც შენია. აი. კუჭი არ არის. სუფთაა. დაუვარდა ის კატა და იმიტომ რომ ღელავს. სუფთა, აი, კატები სუფთა. გოგო მინდა. მომიზიდე, სად არის ჩემი გოგო? იქით არის შენი გოგო. მოიტანე. ვა, ნახე ეს სტანდარტი რა მხელაა? უყურე ვა, ვა. შაურმა. ყოჩო. ვეღარ ვდებ უკვე. მეძახის. ეს უნდა ავწონო საშუალო რამდენი კალორიაა გავიგო. ეს ერთი. ევა. არა, ეს. ეს ორი. კი, სუფთა ევა. სუფთა. სუფთა ევა, ძალიან სუფთა. Pink, pink, blue, and green. Yes. აი ეს ჩემი პატარა. ნახე ეს სხვა ფერში იდევს. აი, ეს არის ჩემი. მიდი ამ დროს დაიგე. ესე. ანდრიასი არის უწიტაკო. სარა წირია? ცხარადი და ის გარეშე. ამათ არ შეეშალათ. მარგეში სულ ეს ეშლება. შენია ეს. ეს შენია, ეს ჩემია. ნუ რომელიც გინდა, თუ გინდა ეგ აიღე. ახლა ვწონი. ხალხო, აი. ვენებს რო იხსნიან ზოგიერთები. ეს არის პატარა შაურმა. ღორის. 980 კალორია აქვს. რატო ვერ შევჭამ კალორიების სვლის დროს მითხრას ვინმემ? სანამ მეტყვის მე შევჭამ, მაგრამ მაინც. მაგი. აქედან დავინახე რომ მიდის. დავიყიდეთ. შეალაგა იკამ. დავიყიდე და დაძნა უკვე ჩემი მკვლიდლობა. პავიდლოა? დაელოდოთ, ოკეი? დაველოდოთ, კატა გინდა? ეს ზღვაზე წავიყვანოთ და იქ ვაბანაოთ. ეს პეპსი. ეს ორნაირი, ორი ცალი პური. ეს ჩემთვის რატაც გავიყიდე. გამიტოვე. ერთი წუთი უნდა იმას გამიტოვე, კაი? ეს ზღვაზე უნდა წავალ და ევა ხალხო ზღვაზე წავიდეთ მეთქი. ნახე რა ფერის ფისო. ოი რაინბოუ! ეგ წავი ზღვაზე ვაბანაოთ. ხო და იმ პირობით იმას ვქენი ვუყიდე რომ ზღვაზე წამოვა. პეპსი ორი, ეს აიღო ზღვა ბიჩზე უნდა დავდიო თუ რაც ქვია სანაპიროზე. ვინ არა? ყველი ევამ. ეს მე მგონი ბერძნული იოგურტის პონტია რაღაცა. ნახევარცხიმიანი იოგურტი, შეიძლება თურქულია რამე. აბა გავხსნათ. აქ დადგიძირს? Yes. It's a pink, blue. აი წყლები ვიყიდე. ვა, ნახე. კაია? ამ რა ვიცი. ძალიან ნამდვილია. მგონი მენა გაილოკა. თან დაბალკალორიულია. ნუ ტიპა მაწონი რა. ხო, მაწონი მithრა. აუ, ანდრიას ესეთი სახე აქვს. ხო, მე ერთო ანდროს გადარჩი? ძლიერ. აუ, ეს მოაძრეთ უკვე ესენი. აუ, ესე საკაიფო ძალიან საკაიფო, ოღონდ ცივი და მათ ვერ ჩავლოთ. აი იყოს ეს. ეს და ყველი ჩადეთ? ძალიან კაი. ყველი სადაა? ვინაიდან ჩემო ძვირფასებო, დღეს არაფერი არ გადამიღია თითქმის, მოგიყვებით დღევანდელ დღეს. თუ წინააღმდეგი არ ხართ, ეს ნახეთ. ესე იგი, დილას ვიყავით ზღვაზე და ვიყავით ძალიან ცოტა ხანი, იმიტომ რომ ევა წამოვიდა, მაგრამ არ ავშავდა, ღირდა, ეგ ცოტა ხანი ყოფნა დიდხანს არ გაჩერდა და შენც წამოდიო მთხოვა და წამოვედი. მერე აი ესეთი წვლები ვიყავით, როგორც იცით, ზიდაში. გეყირეთ გემრიელობები, წამოვედით. ხო. მერე სახლში, ანუ ძალიან ცხელოდა დღეს და სახლში ვიყავით, მაგრამ ციდაში ხო ვიყიდეთ ეს გემრიელობები და ეგ იყო საუზმე და ორი საათი რო გახდა, არავინ არაფერს არ აპირებდა, მაგრამ სახლში არაფერი არ გვქონდა, ხო და მეთქი წავიდეთ ქობალთსინეული ვიყიდოთ. დღეს დაგეგმილი გვქონდა დაბალბიუჯეტული დღე. ნუ ძალიან ურტყავს ჯიბეზე ეს პროდუქტები და იმიტომ. აქვე ვიტყვი ნანას ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო, უღრმესი მადლობა დონაციისთვის, ძალიან დიდი მადლობა. გვიან ვნახე, TBC-ზე იყო ჩარიცხული და TBC-ს SMS-ებს არ ვიცი, მიჩვეული რო არ ვარ, ძალიან გვიან ვნახულობ. ანუ იმ წუთას არ მინახე, იმიტომ რომ აი ხაც ნახე, ეს ტელეფონი აქ მაქვს, ეს ტელეფონი აქ მაქვს და რომელშიც ის ნომერი მაქვს, ის აი აქ დია სადღაც და ღამის 12 საათზე იყო ჩარიცხული რა. ხო და მეორე თუ მესამე დღეს ვნახე, აღარ მახსოვს. აღარ მახსოვს, ხო. ხო და ძალიან დიდი მადლობა, ძვირფასო უღრმესი მადლობა. მაგას მივცემ ლიას, იმიტომ რომ ლიაზე რო დავწერე ვიდეოში, წარწერა გავაკეთე, მაგის მერე ჩაირიცხა და ალბათ მაგისთვის იყო განკუთვნილი. ხო, და ღმერთმა 100 000-ობით დაგიბრუნოს, ძალიან დიდი მადლობა. და ისა, წავედით. დღეს დაბალბიუჯეტური დღე გადავწყვიტე ქონოდა და კარტოფილი შეგვეწვა. ვიყიდეთ საზამთრო. მე, იკა და ევა წავედით. მინდოდა რომ წამოსულიყო რა, იმიტომ რომ ანუ სახლში რა ვიცი მაინც და თუმცა არ იყო სწორი, რადგან ძალიან, აი ძალიან ცხელოდა უბრალოდ და მერე ვინანელა წავიყვანე, მაგრამ მე რაღაც ვიზავდი. ხო, ჩრდილ-ჩრდილ ვიარეთ, ინასალიძეზე გადავედით. არ ვიცი, ბათუმში ყიდება უამრავი ულამაზესი ყვავილები და ამ ყვავილებს ყიდულობს ხალხი ესე აქტიურად, ანუ დამსვენებლები ყვავილებს ყიდულობენ, ალბათ თორე რა ვიცი, რო არ ყიდულობდნენ ხო არ იქნებოდა. აი ამხელა მარწყვები იყო, ვაიმე, არ ვიცი, ფასიც არ მიკითხია, ალბათ ისეთ ძვირი ეღირება და თუ ვინმეს გექნებათ სურვილი, რომ დამიდონატოთ მარწყვი, რა ვიცი, მინდა ჯუჯ, აი ამხელა მარწყვები იყო. ვედრა იყო ესე, ხო იცით ვედრებში რო ჟოლო და რაღაცები იყიდება, ესეთი კილო და რაღაც ჩადის მგონი მაგეებში იყო. ხო და ინასაიძეზე დღეს აი მე ისე მინდოდა რომ დავინახე, მაგრამ ფასიც არ ვიკითხე, იმიტომ რომ არ ვიცი, შეიძლება ცოც ლარი ეღირება კილო, არ ვიცი. არ ვიცი, მართლა არ ვიცი, ანუ ჟოლო ვიცი, რომ 20, 15, 20 ღირს და ეგ არ ვიცი. მოკლედ არც მიკითხია, იმიტომ რომ ეხა ხო არა რეალურად მაგის სეზონი. ხო. ხო და ვიყიდეთ კარტოფილი, კიტრი, ბულგარული წიტაკა რამდენიმე, საზამთრო. ევას უნდოდა ისა კინდერ ბუენო და პური ვიყიდეთ ის ვილმარტში და ვილმარტში ვერ ვნახეთ, არ ვიცი შეიძლება არის კინდერ დელისი ბუენო. მოვიარეთ და ვერ ვნახეთ. კინდერის ესე რძიანი ისინი როა ბატონჩიკები პატარები. ეგ იყო. მაგრამ აი ეს ბუენო ვერსად ვერ ვნახეთ. ხო და მოკლედ ევა ძალიან ისე აუ დაუწიე რა იკა დაუწიე! იკა! მერე სპარში შევედით და იქ ვუყიდე ევას. ბუენო. და ერთი შავი ბაკეტი ვიყიდე და ორი მრგვალი თეთრი პური. სახლში მოვიდ, ოღონდ იკა გაფრთხილებული მყავდა, მეთქი შენ დათლი თქო და მე დავჭრი კარტოფილს და შევწვავ თქო, იმიტომ რომ 4 კილოს ვყიდულობთ ხალხო და ძალიან ვიღლები ხოლმე დაჭრა, ანუ გარეცვა, ხო მიწიანია, გარეცვა, დაჭრა, შეწვა, თან მე რო ვჭრი, ჯერ ესე გრძლად ხო ვჭრი, ვრეცხავ მაგას კიდე. მერე ხო ვჭრი სლაისებად, კიდევ ვრეცხავ მერე მაგას და მერე ვწვავ. და თან აი ორი დიდი ტაფა, ორჯერ ორი ტაფა შევწვი. კაი ტყემალი ხო გქონდა ეგ, სალათები გავაკეთე, ანუ ჩემთვის ცალკე გავაკეთე დაცვილი კალორიებით და ამათ ცალკე გავუკეთე. ხო და სკუმბრიას ერთი ნაჭრიც დავაყოლე, ის ჩემი ბაკეტი პურის დავაყოლე, ვაიმე რა კარგი იყო. ოღონდ ვერ ვინძლივი. ანუ დეფიციტში ვარ, ზედმეტს არ ვჭამ. პროსტა დეფიციტის დროსაც შეიძლება რომ ერთ ჭამაზე ადამიანი ბევრი შეჭამოს, მაგრამ it's okay, ნორმალურია. საღამოსთვის კიდე მაქვს ცოტა კალორიები. ხო, ეხლა დრო შევიდე სასწრაფოდ და ფეხები უნდა გავიპარსო. აი, ოდნავ რო წამოვა ხოლმე, ხო იცით, აი ხელს რო გადავუსვამ ნემსები, ამით ხო პლაჟზე ვერ გახვალ რა. და აი არ ვიცი, პროსტა ძალიან ისე ეხლა რო გავიპარსავ და მერე მარილიან წყალში რო ჩავალ, წარმოგიდგენთ რა სიამოვნება მელის, მაგრამ დღეს ძირითადად წესიერად ვერ მიბანავე. გუშინ საღამოს აი ამ წიგნ გამო ვერ მიბანავე წესიერად. ხო და დღეს არც ბავშვს წავიყვან, არც სახლს წავიყვან. მიბანავე ვაიმე, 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 ვაიმე. სივრცე დაგირღვია დედამ პირადი. დაგირღვია? ვაიმე. დედა, აქ რა გაქვს? ეს რა არის, ბონი? ღრინება და რა ქვია. რა გააკეთოს? აი, მოკლედ აი ესეთი დღე გქონდა. ვისვენებ. მარათონს მოვრჩი და ანუ აქაც ვიდეოებისგან ცოტა დავისვენე, ანუ დავისვენე ეს 2-3 დღე რა და ძალიან კაია ხალხო. წავედით ხალხო. შუადღის 2 საათია. იქ ინასარიძეზე. მე მინდა ვიყიდო ისა. საჭმელი არაფერი არ გვაქვს. მოკლედ ხალხო, ეხლა მივდივარ ზღვაზე. აი რა გონიათ რომ ზღვაზე არ დავდივარ, დავდივარ. უბრალოდ ტელეფონი არ დამაქვს ხოლმე. გადავწყვიტეთ, რომ წავიდეთ მეორე მხარეს, სადაც არ ვყოფილვართ. სადაც არ ვყოფილვართ იქ, სანაპიროზე. სათამაშო თოფსა სვივრის ტირისას ვიხსვივით გოგო. მაგრამ თუ ესე გიხვეწება, რატო უნდა ესროლა ადამიანს არ მესმის. აქეთ ხალხო, აქეთ წამოვედით და აქეთ იმდენი ხალხი არ არის, რამდენიც იქით არის ხო. მეგონება დილით მივედი. აი მე რა კარგი ზღვაა ღმერთო. იმასავით არის, ტბასავით. ევა არ წამოვიდა, ბონი არ წამოვიდა და ეხა კარგად ვიბანავებ. აუ როგორ მიყვარს ეს ხმა? აი ეს. კი. აუ რა კაია. აი, ზღვა. ესე გამოვანათა არ იყოს საერთოდ, მაგრამ გამონათა ეს ბავშვები ნახეთ რა კარგად ერთობიან მამასთან. <laughs> ძალიან მომეწონა ეგ თამაში. ეს. ხალხო. ერთმა გოგომ დამიწერა. მოკლედ ხალხო. ერთმა გოგომ დამიწერა, ნაკლები ვილაპარაკოთ, ისე გვივიცეო. ანუ კაიაო. გაწარმოებებია შედეგები რო გაქვთ, მაგრამ ნაკლები ვილაპარაკოთ, ანუ ვითომ იმიტომ რომ გული არ ვატკივნოთ სხვებს. მე კიდე მასე არ ვთვლი. ნაცვლად შეიძლება მეტი უნდა ვილაპარაკოთ მაგაზე, ყველა სენსიტიურ თემაზე. რაც შეიძლება მეტი უნდა ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ ერთი ვიცოდეთ, რომ შეცვლადია და წლების მუშაობა ისეთ სხეულსაც ცვლის, ნებისმიერ სხეულს ცვლის. როგორც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა ცელულიტიანი იყოს. და მეორე, რომ ცელულიტი არ არის არც ცუდი, არც სამარცხვინო, არც საზიზღარე, არც უშნო, ეს ქალის სხეულის ფიზიოლოგიის თავისებურებაა. როცა არის ზედმეტი წონა და როცა არის უმჯდომარე ცხოვრების წესი. და თუ ისე გვაწუხებს, რომ ამის მოსმენა არ შეგვიძლია, რაღაცა უნდა გავაკეთოთ. როგორც მინიმუმ ამის მოსმენის დაწყება, ამის აღქმის სიმართლისთვის თვალის გასწორების დაწყება ასაჭირო. ეს არის პირველი ნაბიჯი. ყველაფერში ყოველთვის ეს არის პირველი ნაბიჯი. თვალი გაუსწოროთ სიმართლეს. მერე საჭირო ძალისხმევით და ცოდნით და დისციპლინით ყველაფერი იქნება. ასე რომ არ იჯავრით გოგოებო. მე იმიტომ არ ვამბობ, რომ ვინმეს გული ვატკივნო, არა. მეტი რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი მაქვს ცელულიტი. რომ სექს არაფერი არ მწვენია, იმიტომ ეს მშვენიერია. ჩემი, შენი, ჩვენი, ყველა სხეული მშვენიერია. და საერთოდ არ მაინტერესებს ვიღაც ამის შესახებ რას იფიქრებს. ჩემი სილამაზე, ჩემი სიყვარული. მგონი ღელავს ცოტა. არა, დღეს საყვარელია, ელოდება პატრონს. და 30 რა გირდა აბა? ხუთ არ ვიცი, მაგრამ აქციაში დიდი ხანია. ხუთი და რაღაცა. ოღონდ არ ვიცი ეს როგორია მე. აა, სვანურები ხო. აბა ის 8 და ის გირდა კაცო, ხო, ნაბიჯი, სვანური კი არის აქციაში. ეხლა მარტო ამას ქონდა არ ვიცი. ხო, ორ ნაბიჯში ხუთად სვანური. ხო და ამის ფასი არ მახსოვს აქციის გარშემო. 5 და 20 აქციის გარეშე არ შეიძლება. ბევრი აქცია არ ქონდა, ცოტა. აა, ისე როგორ ხო. ევანი. ევანს ის ჯობია, სოფლის გობათი ყველას ჯობია. კი, ჯობია. ეს მე ვიყიდე ხო არ ვიცი. აზში 7.5 იყო სოფლის. დედა ეს ესა. მე ეს ეს შენია. ესა, ესენი აქციაში იყო, ეს 3 ლარად იყო. ესეც სამამდე იყო და ეს 7 ლარი ის ისე, ანუ აქციები ქონდა. ესე მე ცრად გავხსნი. დღეს არა გვაქვს ვითომ. დღეს ნაყინები. ადი ეს სენდვიჩი. ეს ჩვეულებრივი. ეს ჩემი.. ჯო.